სინთეს ეს საუბარი ჩემში ახვიწებს წერის მიზეს წერის უნარი როცა აძილებს აფორიზმებს რეპერტუარი ჩამოიტოვებს ანალიზებს ვერ დააკლინეს ჩემი კალამი მახვილი ჩემი მართალი აზრები სულიდან ამოძახილი წერტილის ბოლოს სახილი აზრი მელანი დაღვრილია ეხა მოგიყვები ჰიპ-ჰოპი თუ რა ხილია ნაწერი ფასდება თუ შინაარსი ამგვილია თუ კი მასში ასახული მოქმედება განცდილია არწივი დაჭრილია მაგრამ ინარჩუნებს სახეს ამიტომ გასასწელში მეტი დაფიქრება გმართებს როცა აზრი ჩანაწერებს ეფიგურა დამხებს რეპერტულად გასაგებია და ვერი აზრებს გეი აზვეს და სუიაზის იმე და დარჩ თავხუთ მოგლეჯილი კარბიხა შეთავდა ღმარში შვაზამთარში ისო მარტო მივავიჯებ ქარში წინადადებები დატენილი იარაში მთელი ცხოვრება მე მხოლოდ უფალთან ვარ ვალში ბევრი სუფრასთან და ხიში მაგარია თმაში მაგრამ სადარიან როთა ომიანობაში სადარიან გადადიან უცხო მხარეს მონობაში მე მარტოობაში სისულეში მომხავ წლები მე ცვის ვისურვებდი ისო მის მე შემიძნელ შენ კი მეგობარი წარმატებას ვისურვებდა მისი სურვილი სისურელია გისურვებდა მისი წურვილი იყო როცა მოგედო ფეხი აი როგორია შესაფერხებელი წნერი აი როგორია უესტი ბაზარია ხისტი და კედლებზია ნესტი მუქი პესიმისტი იგივე პროტესტი Who was that? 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 Who was